მოგესალმებით ბელგიიდან. მე ვარ ნატაშა ალიკაშვილი. ბევრ დრო არ მინდა წაგართვათ, ერთი ამბავი მინდა გითხრათ ძალიან მოკლედ. სულ რაღაც ორი დღის წინ შევიტყვე იმის შესახებ, რომ საქართველოში დაარსდა მოძრაობა სახელწოდებით ერთად. ვერ წარმოიდგენთ, როგორ გამითბგული ამ ამბავმა. იცით რა, დღეს როდესაც ასეთი ნაცრისფერია ყოფა და სამყარო, ნამდვილად არის საჭირო და ნამდვილად არის დრო, რომ თითოულმა ჩვენთაგანმა ვეცადოთ, რომ გავუფერადოთ ერთმანეთს ცხოვრება. ყველამ ჩვენი ფერი შევმატოთ ამ ცხოვრებას. ეს მოძრაობა გვერდით უდგას შეჭირვებულ ოჯახებს, ასევე უნარშეზღუდულ ადამიანებს. ეს ძალიან დიდი სიკეთე იქნება და გვერდში დგომა ამ ადამიანებისთვის. მე გავხდი ამ ჯაჭვის ერთი რგოლი და ვარ ამით უზომოდ ბედნიერი. იცით, მართლაც ხელთავიდან ვისწავლოთ სიყვარული ერთმანეთის, დავუდგეთ გვერდით ერთმანეთს და ძალა ერთობაშია. ერთად ყველაფერს შევძლებთ, ნებისმიერ დაბრკოლებას გადავლახავთ და სიკეთე გადამდებია. ახლა შენი ჯერია, შემოგვიერთდით, მიყვარხართ მე თქვენ უპირობოდ.